რატომ ევროპა? ევროპაში განათლებას უფრო დიდ ყურადღებას აქცევენ. ისინი ცდილობენ, რომ უფრო და უფრო გამიტარდნენ და მიაღწიონ თავიანთ ბიზნესს. ევროპაში ბევრი რესურსია, რომლის მიღებაც მარტივად შეგვიძლია. ევროპა დაგვეხმარება საკუთარ თავის უკეთ რეალიზებასა, საკუთარ თავის უკეთ წარმოჩენაში. რატომ ევროპა? ევროპაში ადამიანს შეუძლია იყოს თავისუფალი. ევროპაში ადამიანს შეუძლია ცნობილი და დაფასებული ხელოვანი გახდეს. ევროპა დემოკრატიული თვალსაზრისით განვითარების მაღალ საფეხურზე დგას. რუსეთი ჩვენ თვალში ყოველთვის დარჩება ოკუპანტად. ის ვერასდროს ვერ იქნება ჩვენი თავისუფლების გარანტი. ევროპის საშუალებით შეგვიძლია მივიღოთ განათლება და დავინახოთ საკუთარი თვალით დემოკრატიული ქვეყანა. ევროპა იმიტომ, რომ აქ თავისუფლების განათლების და საკუთარი თავის რეალიზების დიდი შანსი გაქვს. რატომ ევროპა? ევროპა იმიტომ, რომ მეტი გასაქრები და მეტი თავისუფლება გვექნება. რაც ჩვენ თაობას ჭირდება, მეტი განვითარება და სფეროში მოღვაწეობის დიდი შანსი. რატომ ევროპა? ევროპაში ძალიან დიდი გასაქანია კარიერის მხრივ. იქ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ სწავლას და განათლებას და ძალიან დიდი ცონის გამოტანა შეგიძლია.